საპარლამენტო უმრავლესობის მიერ მოძებნილი უცნაური გამოსავალი მას შემდეგ, რაც საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორტთან დაკავშირებით გამოუვალი მდგომარეობა შეიქმნა და ქვეყანამ ორი ძველი და ახალი ბორდი მიიღო, კანონმდებლებმა გადაწყვიტეს საბჭო ორპალატიანი გახდეს. ანუ გული არც ამეორეო საბჭოს ძველ წევრებს დაწყვიტონ და არც ახალს. ასე თუ გაგრძელდა საზოგადოებრივი მაუწყებელს მალე ბორდის წევრი უფრო მეტი ეყოლება ვიდრე მაყურებელი. ქეთი ხიტიშელი მუშაობდა თემაზე. ქეთი, არის თუ არა ეს გამოსავალი, რას ფიქრობენ შენი რესპონდენტები? დიახ, ნანა, საკანონმდებლო ინიციატივას უკვე გაეთნეს სამეთვალყურეო საბჭოს ძველი წევრები. მათთვის მიუღებელია ბორდის ორ პალატა ჩამოყალიბება და მიაჩნიათ, რომ შექმნილ ვითარებაში ეს არის ყველაზე ცუდი გამოსავალი. არ არის გამორიცხული, რომ საქმე მივიდეს ისევ სასამართლომდე. ვითარების კიდევ უფრო გართულებას ვარაუდობენ მედია ექსპერტებიც, თუმცა კანონპროექტის ავტორები თავად კმაყოფილები არიან საკუთარი გადაწყვეტილებით საზოგადოებრივი მაუწყებლის ორ პალატიანი სამეთვალყურეო საბჭო. ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. თავსატეხიდან, რომელსაც საზოგადოებრივი მაუწყებელი ჰქვია, პარლამენტმა გამოსავალს მიაგნო. სამეთვალყურეო საბჭო ორ პალატიანი იქნება. პალატა ნომერი პირველი საკანონმდებლო ორგანოს მიერ არჩეული ახალი მეურვეებით დაკომპლექტდება. პალატა ნომერი ორი კი ბორდის ძველი წევრებით. მას მონიტორინგის საბჭო ერქმევა და გენერალურ დირექტორთან ერთად ახალ ბორდსაც გააკონტროლებს. რეალური გამოსავალი თუ ძველი მეურვეების დაშოშმინების მცდელობა? საპარლამენტო უმრავლესობა საკუთარი გადაწყვეტილებით კმაყოფილია. უმრავლესობაში მომზადდა ცვლილებები, რომელიც ითვალისწინებს მონიტორინგის საბჭოს შექმნას, ის უხანგრძლივებს სხვათა შორის უფლებამოსილებას სამეთვალყურეო საბჭოს იმ წევრებს, რომელთაც უფლებამოსილება აღუდგინა საკონსტიტუციო სასამართლომ. საპარლამენტო უმრავლესობისგან განსხვავებით უკმაყოფილოა ოპოზიცია. უმცირესობაში ქართული ოცნების დეპუტატების მიერ ინიცირებულ კანონპროექტს საზოგადოებრივი მაუწყებლის დამორჩილების მცდელობა დაფასებენ. უმრავლესობა აგრძელებს საზოგადოებრივ მაუწყებელთან არა მხოლოდ არასწორეთ პოლიტიკას, რომელიც მდგომარეობს იმაში, რომ ის უნდა იქნას აუცილებლად დაქვემდებარებული, რომ მისი დამოუკიდებლობა იქნას შელახული, არამედ არაეფექტურს, იმიტომ რომ აი ამ გზამ არაერთხელ მიგვიყვანა ვაკუუმამდე. დეპუტატების სირცხვილი, ასე უწოდებენ სამეთვალყურეო საბჭოს უფლებამოსილება შეჩერებული და ისევ აღდგენილი წევრების საპარლამენტო ინიციატივას. გიორგი მელაძე ამბობს, რომ ცვლილებები ბორდის კანონიერ წევრებს მხოლოდ მაკონტროლებელ ფუნქციას უტოვებს. შესაძლოა საქმე ისევ სასამართლომდე მივიდეს. ეს შეიძლება ჩაითვალოს ყველაზე ცუდ გამოსავლად, რაც კი შეიძლება ყოფილიყო. მე ვფიქრობ სამართლებრივ მექანიზმებზე, რომელსაც გამოვიყენებდით ამ სიტუაციის შესაჩერებლად. ვითარების კიდევ უფრო გართულებას ვარაუდობენ მედია ექსპერტები. ბორდის კანდიდატთა შესარჩევი საკონკურსო კომისია პასუხისმგებლობას პარლამენტს აკისრებს და საზოგადოებრივ მაუწყებელს მოჯადოებულ წრეზე სიარულს უწინასწარმეტყველებს. კომისიის წევრები დეპუტატებს კონკრეტული შეკითხვით მიმართავენ. რატომ უნდა ვუხდიდეთ ჩვენ, რიგითი მოქალაქეები, ხელფას, რაც ასევე წერია ამ ცვლილებებში, ადამიანებს, რომლებიც თურმე საშიშნი არიან საზოგადოებრივ მაუწყებლისთვის? მოქმედი კანონმდებლობით საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭო 9 წევრისგან შედგება. 7 წევრი სახალხო დამცველმა საპარლამენტო უმცირესობამ და უმრავლესობამ უკვე შეარჩია. ახალი მეურვეობის შერჩევის პარალელურად საკონსტიტუციო სასამართლომ პარლამენტის მიერ მიღებული ის ცვლილება გააუქმა, რომელიც ძველი ბორდის დათხოვნას ითვალისწინებდა. სამეთვალყურეო საბჭოს წევრობა იმდენად სასურველი აღმოჩნდა, რომ პოზიციები არც ერთმა მხარემ დათმოდა, არხს ახლა 9-ის ნაცვლად 16 მეურვე ეყოლება. საკანონმდებლო ორგანოს ამ დროისთვის დამტკიცებული ყავს სამეთვალყურეო საბჭო 7 ახალი წევრი. საპარლამენტო უმრავლესობამ ორჯერ არ დაუჭირა მხარი უმცირესობის მიერ წარმოდგენილ ორ კანდიდატს. ესენი იყვნენ ნინია კაკაბაძე და დავით კიზირია. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა საკუთარ კანდიდატებს პარლამენტში მიმდინარე კვირას კიდევ ერთხელ წარმოადგენს. კანდიდატების ვინაობა კვლავ უცვლელი იქნება. მადლობა, ქეთი ხიდიშელი.